ქვენი სადაგზელოგიაში. ასეთი ლამაზი ქალბატონი რომ მეული ნახვეყანას. ასეთი ლამაზი ოჯახი შვილი ვარ. ასეთი ლამაზი მეუღლეს რომ ვერ ვთუშო. შენი სილამაზე შედარება. იმდა შენ დაგმოწო როგორც პიროვნება, როგორც ქალი, როგორც მომავალი დედა და საყვარელი ადამიანი. ყველაფერი კარგი ცხოვრებაში რაც არის, თქვენთვის ყოფილი. ყველაფერი ბედნიერი რაც არის, ეგეც თქვენთვის ყოფილა. მეფა დაგმოწო და გაგაზრდა. სოფოს გაუბარდეს. გაუბარდეს.